წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარს, დამვწრობის ცენტრის ხელმძღვანელს, ექიმ გუგა ქაშიბაძეს. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან. ბევრი კითხვა გვაქვს დაგროვილი, რომლის პასუხსაც ვიმედოვნებთ, რომ თქვენგან მოვისმენთ, თუმცა დავიწყოთ სტატისტიკით, გასული წლის სტატისტიკით, მიუხედავად ამდენი წლის გაფრთხილებისა, რა მდგომარეობაა საქართველოში. უკვე ტრადიციად გადაიქცა, რომ 20 წლიდან წლამდე მზარდია სტატისტიკა, რაც შეეხება წინა საახალწლო პერიოდში და ახალწლის პერიოდში სხვა ასაფეთქებლებს, მაშხალებს, ფეერვერკებს, სამწუხაროდ მზარდია სტატისტიკა, აქედან 75% მძიმე შემთხვევისა მოდის ბავშვებზე, 90% მოზრდილებზე. ამ წუთასაც გვიწევს ბავშვი 6 წლის გუშინ გადმოიყვანეს ქუთაისიდან სახის საკმაოდ სერიოზული დაზიანება აქვს და ორივე მტევნის, ორივე თვალის რქოვანა აქვს დაზიანებული. დავიწყოთ იქიდან, რომ ეს არის ტრავმები, რომლის თავიდან დაცლილება თავისუფლად შეიძლება. ეს არ არის უბედური შემთხვევა, ეს არის სუფთა გაუფრთხილება. ეს ბავშვებისთვის არ უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ხა როგორც ვთქვათ, გატენილ ცეცხლს იარაღს არ დაუდევთ ბავშვს ათამაშოთ, ასევე ვთქვათ, ამ შუშხონა და მაშხალას არასწორი გამოყენების შემთხვევაში არანაკლებ ზიანის მიყენება შეუძლია. ვიტყვი იმას და შეიძლება კატეგორიულიც კი იყოს ჩემთვის, იმიტომ რომ ხა სადამდე შეიძლება ესე გრძელდებოდეს, ეს არ არის სათამაშო და ეს არ არის გასართობი. კი შეიძლება ძალიან ლამაზ ბრჭყვიალა ქაღალდში იყოს გახოვული და მოსკლავები ეხატოს, მაგრამ ეს გასართობი არ არის, იმიტომ რომ არასწორი გამოყენების შემთხვევაში ის ფეერვერკი, როგორც ვთქვათ, შეიძლება ძალიან იაფი ღირდეს, ძალიან უსაფრთხოდ გამოიყურებოდეს. ვთქვათ, დახურულ მუჩში მისი აფეთქება, საკმაოდ სერიოზულ ზიანს იწვევს, არა მარტო ვთქვათ დამწრობით, არამედ სხვა ნახეთქიჭილობები, ექსკორიაციები, თვით მტევნის თითების ამპუტაციაც კი. აღარავაფერს აღარ ვამბობ სახის დაზიანებებზე და თვალის დაზიანებაზე და ინვალიდიზაციაზე. ეს არის ჩვენი სამწუხარო სტატისტიკა, მაგრამ ეს არის მარტო დამწრობის სტატისტიკა, ბუნებრივია ამ პერიოდში სხვა კლინიკები განსაკუთრებულ რეჟიმში გადადიან მუშაობისას, თვალის კლინიკები იქნება, ტრავმატოლოგიური ცენტრი იქნება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა მარტო თქვათ დამწრობა ახასიათებს ესეთ ტრავმას, არამედ თქვათ სხვა მოტეხილობები, თითების ამპუტაცია, ჭრილობები და თვალის დაზიანებები და ასე შემდეგ. სამწუხაროა, რომ მიუხედავად ამდენი გაფრთხილებისა, მაინც ვერ გავიგეთ და ჩვენ შვილებს ვაწვდით. ისედაც ნებისმიერ დღესასწაული არის დაკავშირებული ტრაუმიანობასთან. ეს არ არის მარტო თქვათ ახალი წელი. ნებისმიერ დღესასწაული. როდესაც საზოგადოება ისვენებს, თქვენ მუშაობთ მაინც. ყურადღება არა მარტო ჩვენს ტრავმპუნქტები ნებისმიერ, იმიტომ რომ ყურადღება მოდუნებულია იქ დიასახლისი სადილების ამზადებს, მამა იქ ოჯახის მამა ღვინოს სინჯავს ან აბახუსევია, ბავშვებს არ დადებები აქვს, ყურადღება აკლდებათ და ისედაც ამ ახალწელს ამას ემატება კიდე ეს მაშხალები, რომელიც რა ვიცი, ხო, მესმის რომ ქართველებს სადღაც ტრადიციაში გვაქვს ეს თოფის სროლა და ხმაური, იმიტომ რომ კალანდობაზე, ახალ წელს ვაჟიანობაზე თობს ვისროდით, მაგრამ თუ არის რაღაცნაირად ეს ტრადიციები შევცვალოთ და რაღაც გაცილებით უფრო უსაფრთხო იყოს, იმიტომ რომ მე არ მესმის ტრადიციის, რომელიც თუნდაც ერთი ბავშვის თითების დაკარგვად ღირს. და ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ისე, რომ სიცოცხლის დასრულებითაც მთავრდება ხოლმე. ესეც სამწუხარო ეგეთი შემთხვევა, საბედნიეროდ ეგეთი შემთხვევა არ გქონია. თუმცა მეწუნეთ დანიჭვაზე გავდივართ ხოლმე, იმიტომ ისეთი დაზიანებები ხა 2 დეკემბერში შემოიყვანა ჩვენთან ბავშვი, რომელსაც 4 წლის ბავშვი ქვაბში ჩააბგდო ასაფეთქებელი და აისხდა და სახის არეში მოხვდა. ბუნებრივი ახლა მას არც იცის როგორ უნდა იხმაროს ეს ასაფეთქებელი, ახლა უყურა იქ მშობელს ან უფროსებმა მშვილს. ოღონდ ეს შევთანხმდით ამაზე, რომ ეს ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი არ უნდა იყოს. შარშან კანონმდებლობაში ქალბატონი მარიამ ჯასის ინიციატივით პარლამენტმა დაამტკიცა ის, რომ სასკოლო ასაკის ბავშვებისათვის გაყიდვა არის აკრძალული, ანუ კანონით ისჯება. თუმცა მე დავიწყო უფლებას ეჭვმეპარებოდეს, რომ ეს კანონი ისე მუშაობდეს, როგორც გვინდა, იმიტომ რომ ნებისმიერ კუთხეში შეიძლება ეს ასაფეთქებელი და პეტარდის ყიდვა. ეს არის თითქოს არაფერი არ იყიდება ესეთი, როცა თქვათ კანონმდებლობაში ერთი ტყვის გილზა შეიძლება ციხეში გაუშვან ადამიანი, ხო? იქ თქვათ გაცილებით უფრო სერიოზულ ხალხს 300 მეტრის სიმაღლეზე რო ადის პეტარდა, ხო? მეწუნეთ გაცილებით უფრო საშიშია იმის სხეულზე მოხდრა. ბატონ გუგა, ოდნავ თემა რო შევცვალოთ, დამწრობაზე და ესეთ დაზიანებებზე ძირითადად ზაფხულში უფრო გავაქტიურდებით ხოლმე, მედია მათ შორის მედია საშუალებებით, რატომღაც მზესთან ასოცირდება ხოლმე უფრო ხშირად. თუმცა ზამთარშიც არანაკლები შემთხვევებია დამწრობის. თერმულ დაზიანებას საერთოდ ტალღობად ახასიათებს ხოლმე, ვერ ვიტყვი რომ ზაფხულში უფრო მეტი
უფრო დატვირთულები ვართ ზამთრის პერიოდში დატვირთვა გაცილებით უფრო მეტია ხომ უბრალოდ ეს ჩანს თითქოს მარტო ვთქვათ სიტამწრობად გურალობთ იმიტომ რომ ვთქვათ ზამთარში ცივა გაზის გამოთმობლები სხვადასხვა ბუნებრივი აირზე მომუშავე გამოთმობლები ბენზინი საჭმლის სახარშები იმიტომ რომ ესე განსაკუთრებით ელექტროქურები ეხლა ჩვენ და სამწუხაროდ ახალი ტენდენცია შემოვიდა ეგრეთ წოდებული გაზის გამოთმობლები კარმას და მის მსგავსი ტიპის გამოთმობლებს ხსნიან დამცველს ეს გარდან უკეთია მას ხუფი დამცველი იმიტომ უკეთია რომ არ დავიწვათ და ჩვენი ბავშვი არ დაიწვას ხსნით იმიტომ რომ შიგნით ღუმელი სიმხურვალე გამოწ არა და ესე არ არის ხა რაც არ უნდა ჭკვიანები ვიყოთ და შმაკები ვიყოთ კარმის ინჟინერს ვერ აჯობებ იმიტომ ეს დამცავი ხუფი არის იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული დამწრობა არ მივიღოთ იმიტომ რომ შიგნით ღუმელი ძალიან მაღალ ტემპერატურაზე ცხელდება და ოდნავ მიკარებაც კი წარმოიდგინეთ სახე იქნება თუ ტევანი იქნება საკმაოდ სერიოზულ დაზიანებას იწვევს და არც არის ეს რომ დამცავ ხუფს მოხსნიდა უფრო სითბო იქნება სახში ესე არ არის ანუ ის მიზანი ისაც ვაკეთებთ ხო და უკვე მე რამდენი შემთხვევა აქვს უკვე დაზიანებას ცნობთ კიდევაც იმიტომ რომ რაღაც 4 ძალიან ადვილი მოსახსნელია გვერდზე გადადებენ და გონიათ რომ სახში უფრო სითბო არის და წყალად არის არა და მშობლის მოვალეობა არის პირველი რომ გარემოშია ფასოს კრიტიკული თვალით შეხედოს და რამდენად არის უსაფრთხო ეს მისი ბავშვისთვის მე როგორ არის ცით ოტლამდე ბავშვები ვათხელს რო დაადებს ცხელსაგანს იმ წუთას კი არის ვერ ხვდება რომ ხელი უნდა აიღოს და ამით გადაიჩინოს თავი იწყებს ტირლეს და ხელი აქ წარმოიდგინეთ მიწებებული ამ გამოთმობლებს საშინელი ტრავმებია ამაზეც ბუნებრივია ძალიან ყურადღება ცოტა ისეთ მძიმე ეთერი გამოგვივიდა მაგრამ თუმცა ეს არის ჩვენი რეალობა ბატონ გუგა ძალიან ბევრი მითი არსებობს პირველადი დახმარების შესახებ დამწრობის დროს და მე ცხადია ყველას არ ჩამოვთვლი თუმცა საინტერესოა როგორია რეალურად როგორ უნდა მოვიქცეთ ვისაუბრეთ უკვე როგორ არ უნდა ჯობია რომ საერთოდ არ მივიღოთ დამწრობა ეს არის თუმცა თუ მივიღეთ ეს არის ტრავმები რომელიც 80% თავიდან აცლება თავისუფლად შეგვიძლია თუ მეტად ვიქნებით გაფრთხილებულები და დაახლოებით 20% არის ხოლმე თქვა უბედური შემთხვევა როდესაც თქვა ქუჩაში მივდივარ და ასფალტის ქვეშ კაბელი აგვიფეთქდება იმას წინასწარ ვერ ვაკონტროლებთ ამ გავიაროთ რომ მაგრამ როდესაც თქვა 100 სანტით ბენზინის დონე შეამოწმებ ხო იქ რომ სისხლი მოგვეკიდება არც უნდა გავიკვირდეს ძალიან თუ მაინც მივიღეთ პირველი დახმარების სახით ეს არის დაცილება სწრაფად ამ დამწვარი ქსოვილებიდან ტანსაცმლის მოცილება და გამდინარე ცივი წყალი რათა მოხდეს გაგრილება იმ დამწვარი უბნების იმიტომ რომ რამოდენიმე წუთის განმავლობაში ამ ტემპერატურის მოქმედება თქვათ გრძელდება. შემდგომში ანტიბაქტერიული დამწრობის საწინააღმდეგო მალამა რომელიც ჯობია რა თქმა უნდა ყველას კონდეს აფთიაქ ოჯახის საოჯახო აფთიაქში ბუნებრივია ჯობია რომ კონდეს ჯობია რა თქმა უნდა რომ ეს აფთიაქში იყოს შეძენილი და რაღაცა ჩვენ მიერ შექმნილი და კარმის დამცავის მოხსნესავით არ გამოგვიდეს, იმიტომ რომ იმასაც ვერ ვიტყვით, რა ძალიან ცოტა საქართველოში ისეთი ადგილი, სადაც აფთიაქი ხელმისაწვდომი არ იქნება, თან თუნდაც 24 საათიანი. მესმის რომ შეიძლება იყოს მიუვალებლებში არ არის, მაგრამ ნუ ეს კიდევ უფრო ართულებს ეს თვითმკურნალობა და რაღაც ფანტაზია გაშლა მაგ ბრძოლის ველზე კიდევ უფრო ამძიმებს ხოლმე მდგომარეობას, იმიტომ რომ დაახლოებით 30% ჩვენთან პაციენტების მოდის დაგვიანებით, რაც არ უნდა საოცარი იყოს, არა და კანი გეწვის ტკივილი და ყველაფერი გეუბნება, ყველა ნიშნები. გეუბნება იმას, რომ კლინიკაში უნდა მოხვიდე, მაგრამ კარტოფილი და მაწონი ჯობია მაინც ხო, იმიტომ რომ მეზობლის ბებია ესე დაიბარა, რომ დაიწვევით რაღაცა უნდა და ხშირ შემთხვევაში ეს კიდევ უფრო ამდაფრებს ხოლმე მდგომარეობას, მაგალითად საჭმელის სუდის დაყრა არაფერთან შეიძლება რომ ქიმიურ დამწრობას იწვევს, უფრო აღრმავებს დაზიანებას, საჭმელის ზეთის გადასხმა და აღარ ვიტყვი ხა შარდის ხმარებაზე და სხვა რომელიც ჯერ კიდევ ვერ ამოიღო ხმარებიდან გართულებით საიდან შემოდის ეს ტრადიციები ანუ როგორც მივხვდით ესე იგი პირველად როგორც კი მოხდება დამწრობა აუცილებელია ტანსაცმლის გახდა და შემდეგ ცივი გამდინარე წყალი რამოდენიმე წუთის განმავლობაში რათა გავაგრილოთ ეს უბანი. როგორც წესი ბავშვები იწვევიან ხოლმე სამლამდე ბავშვები საჭმლის დახარშით, ცხელი წყლით, ყავით, ჩაით და მოზრდილები იღებენ დაზიანებას სხვა გაზის აფეთქების შედეგად, ნავთობპროდუქტების აღლების შედეგად, ხანძრით და ასე შემდეგ. ბატონ გოგა, ის საინტერესოა, ეს შეიძლება უშუალოდ თქვენ სფეროს არ ეკუთვნის, მაგრამ მაინც აი, როდესაც ადამიანის სახე
სახე ეწოება, რამდენად მარტივია მე ამ სახის ძველი სახის დაბრუნება. ანუ სამედიცინო ტექნოლოგიები რამდენად იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ადამიანს, რომელსაც საკმაოდ მძიმე დაზიანებები აქვს სახეზე და ამას მე ძალიან განიცდიან, დამეთანხმებით ალბათ საშინელი დეპრესია მოყვება, როგორ ხდება, რამდენად მარტივია სახის დაზიანება ყოველთვის რთულია ხოლმე, იმიტომ რომ სახი დამტევნების წარმოადგენს არამატო ფუნქციურ არის, არამედ ესთეტიურ არის, რომელიც დასასრულით არ იმალება. ამიტომ ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ხოლმე სახის დაზიანებას. სამწუხაროდ სახის ხმარ დაზიანებას, როგორც არის მესამე, მეოთხე ხარისხი ხოლმე, ის სახის შეცვლა, ანუ ის სახის დაბრუნება, როგორც დავწუნდა ქონდა, ფაქტურად შეუძლებელია ხოლმე. ესეთ პაციენტებს წლების განმავლობაში ჭირდებათ რიგი ოპერაციების გაკეთება, რათა თქვათ შენარჩუნდეს მისი ესთეტიური მხარე და ფუნქციური არე. ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე კანის და სხვა ქსოვილების სახის მიდამოში გადანერგვა, ოპერაციების დაგეგმვა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ დამწრობა სამწუხაროდ წამების განმავლობაში ხებულობს და მის წინააღმდეგ ბრძოლას სჭირდება წლები დაუვალავი შრომისა, როგორც ექიმის, ასევე პაციენტის. და ბატონ გუგა, ის ძალიან რომ არ დავამძიმოთ დღევანდელი ჩვენი ეთერი, ზამთარია, მთის კურორტების სეზონი მოდის, დაიწყება ახლა სათხილამურო შეჯიბრებები და საინტერესოა როგორ უნდა დავიცვათ თავი მუყინვისგან. ხო, მუყინვისგან რომელიც დამწრობას დაიწყებს სხვათა შორის რაღაცა. ესე თერმული დაზიანება, დაბალი ტემპერატურა ამ წუთას გვიწევს ერთი პაციენტი, რომელსაც კანის განარგვა გაუკეთეთ. ტერფების მოყინვა მიიღო. აქაც ძალიან ელემენტარული არის წესები, ყველას გონი რომ აუცილებელია დაბალი ტემპერატურა იყოს, რომ მოყინვა მივიღოთ +4 გრადუსზეც, როდესაც თქვა მაღალი ტენიანობა არის ალბათობა, რომ მოყინვა თბილისიც კი მოუყინიათ ხოლმე. ანუ + გრადუსზეც შეიძლება რომ მოყინვა მივიღოთ. 4 გრადუსზე კი შეიძლება. ესე იგი მთავარი არის რა, რომ ფეხი უნდა კონდეს თბილად, ანუ იყინება ტრანზიტული ნაწილები, ეს არის მტევნები და ტერფები. ბევრს გონია რომ 3-4 წინდაში ჩაიცვას, ფეხსაც მას მოიჭერს და ამით დაიცავს მოყინვისაგან. ზუსტად ის ჰაერის ბალიში, რომელიც ჩვენ წინდაშისა და ფეხსაც მას შორის არის, ის გვათბოს, ანუ ის არის ჰაერის სითბოს ცუდი გამტარი. ამიტომ ვთქვათ, ჯობია ხოლმე ოდნავ დიდი კონდეს ფეხსაცმელი ან სრულად, ვიდრე თქვათ ოდნავ გვიჭერდეს, იმიტომ რომ მოჭერილი ფეხსაცმელი ამ დროს სისხლის მოქცევა ისეაც რთულდება, სითბოს გაცემა მატულობს და ადვილად ვიყინებთ. ეხლა ბიჭი გვიწევს 24 წლის, რომელიც თქვათ ერთი სოფლიდან მეორე სოფელში საკმაოდ ხანგრძლივად მოუწია ამ სველი ფეხსაცმელის სიარული და სამწუხაროდ მოიყინა სულთან თითების შენარჩუნება შევძელით, როგორც წესი ძალიან ხშირია ხოლმე დავწ პერიოდში ალპინისტებთან სამწუხაროდ გვიწევს ხოლმე მუშაობა. აი, რამდენად იციან, მაგალითად, ეკიპირება შეიძლება იცოდეს ადამიანმა, მაგრამ აი ეს პირველადი დახმარების გაწევა რამდენად იციან? აი, ზოგმა შეიძლება მაგალითად მოყინვის დროს ცხელწყალში ჩაყოს ხელები. იციან როგორ უნდა მოიქცნენ? ცხელწყალში, თბილ წყალში კიდე არა უშავს, მაგრამ არის ხოლმე ესეთი თოვლით იზილავენ ხოლმე, რაც რა თქმა უნდა ლეგენდაა და არა პირიქით არ შეიძლება, იმიტომ რომ სითბოში უნდა ყოფნა ძალიან ფრთხილი დაზილვა, იმიტომ რომ ცივი თოვლით შეზევლვა კიდე უფრო ტემპერატურას კიდე უფრო აკლებს და სხვა ნაფაჭნებს და ექსკორიაციებს იწვევს, ამიტომ თქვათ ესეთ მდგომარეობაში შეიძლება სწრაფად თბილ ადგილას გადაყვანა, სველი ფეხსაცმლის ან სველი წინდის აცალება სწრაფად გახდა ძალიან ისე იგი სითბოში ყოფნა, ტემპერატურა ძალიან ნენელა უნდა იწიოს და მას ჭირდება ხოლმე რიგი მედიკამენტები, რათა სისხლის მოქცევა გაძლიერდებს საუბნებში და ის ქსოვილები, რომლებიც თქვათ უჟანგბადობას განიცდიან, შეიძლება სწრაფად აღდგეს. ყოფილა შემთხვევები, რომელსაც ჩარშან 11 თითიც კი დაკარგა ტურისტი იყო, ყაზბეგის ზამთრის ასვლა ყოველთვის ძალიან თვითონ ალპინისტი ვარ და ვიცი, იმიტომ დღეს ძალიან მოკლეა და კლიმატური პირობები ძალიან ისეთი მკაცრია. თუმცა ძალიან ლამაზი სპორტია, ძალიან მაგარი სპორტია, მაგრამ 100 თვალი და 100 ყური. და ალბათ უნდა იცოდნენ როგორ არა ეს ალპინისტებმა მონადირეებმა ვინც ხშირად უწევს სიცივეში სიარული მათ ყველაფერი ზეპირად ჩემზე კარგად იციან. უბრალოდ არის ხოლმე ესეთი სიტუაცია, როცა თქვა გამოუცდელი ადამიანი მოხვდება სიცივეში, დალევს სასმელს და სასმელი არ შეიძლება, იმიტომ რომ სიზაგოს აფართოვებს და გადაციება უფრო სწრაფად ხდება. პირიქით თქვა გადაციებულს თუ ნახო, პირველადი დახმარების სახით არის თქვა ოდნავ ალკოჰოლის მიცემა, ხა მაგალითად ზვავში მოყოლილ სენბერნარებს
ვისკის ის აქვს ხომ გასრები ჩამოკიდებული რომ პირველი დახმარების დროს რამოდენიმე ყლუპი ალკოჰოლური სასმელი პირიქით საკურნალოც არის და არა თქვა დაულევ არახს და გაუთმები ხამასთბილად გავატარებ ეს რაღაცნაირად პირიქით. ხო, ესე არ გაიგონ ახლა და მთვრალები არ გავიდნენ მე თვალში ჩვენი თანამოქალაქეები. ბატონ გუგა, ზამთარში ძალიან გვიყვარს ხოლმე გამიჯვა მით უმეტეს მთის კურორტებზე და რატომღაც რადგან ზამთარია და ზაფხული არ არის და მზე ისე არ აცხუნებს, მზის დამცავს არ ვისმევთ ხოლმე და ჩამოვდივართ იქიდან მე ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ასევე ბავშვებისთვის რამდენად აუცილებელია დამცავი კრემის წასმა დამწრობის თავიდან ასეცილებლად. აუცილებელია, იმიტომ რომ ზამთრის კურორტებზე მზე არა მარტო პირდაპირად მოქმედებს, თოვლი ნებისმიერი სხეული მზის სხეულებს ირეკლავს, განსაკუთრებულად კარგად ირეკლავს ეს თოვლი. მაგალითად, გაზაფხულზე გუდაურში ალპურ ზონაში ისეთი დამწრობა შეიძლება მიიღოთ საკმაოდ სერიოზული, აუცილებელი არის ერთი მზისგან დამცავი კრემის გადაფარო ჩვენ სხეულზე, რათა იმიტომ რომ ძალიან დამაზიანებლად მოქმედებს ეს ყველაფერი და აუცილებელია ბუნებრივია სათვალის გაკეთება, იმიტომ რომ თან სათვალიც რომელიც თქვა ხარისხიანი იქნება და არ იქნება თქვა უხარისხო, იმიტომ რომ უხარისხო სათვალიც ასევე თქვა განსაკუთრებით ბავშვი თვალებსაც საკმაოდ სერიოზულად უფრო დააზიანებს. რა თქმა უნდა, ანუ თხილამურებს ვინც რეალებს იცის რომ სათვალის გარეშე და დამცავი კრემის გარეშე კიდას იცივე იქნება თუ მზე იქნება ჯობია არის რეალობა, იმიტომ რომ ძალიან თხილამურებს რეალს და დასვენებასთან ახლავს ყველაფერს ჯაგრწავს. და ბატონ გუგა, დასასრულს მინდა გითხოთ, რამე ისეთი ამბავი თუ გახსენდებათ თქვენ სამუშაოსთან დაკავშირებით, რომელიც აი მაგალითად გაკვირვებიათ მიუხედავად ამდენწლიანი პრაქტიკისა. მოსულა პაციენტი და ისეთი სახის დამწრობა ქონია, რომ თქვენ თვითონაც გაუგნებული ყოფილხართ. ნუ ეგეთი შემთხვევები ხანდახან არის ხოლმე. აი მაგალითად ლეგვის ისტორია რო იყო ლეგვის ფოთლის ხანგრძლივი. ქონია შემთხვევები, როცა თქვა პაციენტმა მიუხედავად იმისა, რომ შაქრიანი დიაბეტი აღენიშნებოდა და ამ დროს ტერფებს განსაკუთრებული მოვლა ჭირდება, იმიტომ რომ ფეხსაცმელი უნდა გადაუფეროთ, ხო, კენჭი არ დაგვხვდეს, ღია ფერის წინები უნდა გეცვას, იმიტომ რომ ნებისმიერი ჭრილობა დიაბეტურ ტერფზე შეიძლება სავალალოდ მოხდეს. ჯერ ცხელი წყლით დაიწვა მერე სათბური ანუ ეგრეთ წოდებული გრელკად დაიდო და მეორჯერ დაიწვა და ყველაფერი დაგვირგვინა იმით რომ იოდი წაისვა და კიდე ქიმიური დამწრობა მიიღო, ესე იგი რამოდენიმე დღის განმავლობაში სამჯერ მოახერხა ამის გაკეთება. საინტერესოა თავად თქვენ თუ მიგიღიათ ოდესმე დამწრობა. მხიარული თემა არ იყო, მაგრამ მეც დამწრობა თაში მიუხედავად იმისა, რომ კრემიც მეცვა და ნიღაბიც მეკეთა თვერვალზე დამწრობა მივიღე, პატეს გაუკვირდა კიდევაც შენ რაღა დაგემართა, იმიტომ რომ ყველას გონია, რომ ახლა დამწრობის ცენტრში მუშაობ, ცეცხლი არ მეკარება და დავთი არ მეკარება. ანუ ცეცხლი ყველას ეკარება, მთავარია იყოს ადამიანი ყურადღებით. და ბოლოსკენ მინდა გკითხოთ რჩევა რომ მივცეთ მშობლებს, რომელთა შვილებიც ეხლა აპირებენ დავუშვათ სამთო სათხილამურო სპორტში ჩაბმას. ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის სანამ ისინი ამ სპორტში ჩაებმებიან, გარდა დავუშვათ დამცავი კრემისა და მზისგან არიდებისა, რა შეიძლება კიდე ადამიანმა გააკეთოს ისეთი, რომ მოყინვისგან და დამწრობისგან თავი აიცილოს. ნუ როცა ვქოთ განსაკუთრებით გაზაფხული მზეზე არის საუბარი, ვთქვათ დამცავი კრემი უნდა ისვას და მას ერთხელ დილას წასმა, ბუნებრივი არ ყოფნის დღეში რამოდენიმეჯერ არის 2 საათის მერე განსაკუთრებით ვთქვათ საჭიროებს თავიდან გადაფარვას. ერთი ჯობია ეკიპირება იყოს, ეს არ იყოს ძალიან შემოჭერილი, კიდე ერთხელ მეორე დამოუკიდებლად ძალიან შემოჭერილი ადვილად კარგავს ტემპერატურას, განსაკუთრებით ვთქვათ ქარიან ამინჩი, აუცილებლად ბავშვმა უნდა ისრიალოს სათვალით, ხელთათმანებზე აღარ ამაქვს საუბარი. და მოყინვის დროსაც თქმა უნდა, ხელთათმანი ისეთი რაღაცა გინდა არ გინდა ისრიალებს ყველამ იცის რომ გეკარგება. შეიძლება ეს განადგიდან საბაგეროდან გადაგივარდეს და ასე შემდეგ, ჯობია რამოდენიმე წვლილი გავატაროთ დასასვენებლად და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ხანგრძლივად დაბალ ტემპერატურაზე თქვათ რაღაც ყოფნა ძალიან სახიფათოა ჩვენი ტერფებისათვის, იმიტომ რომ სველი ფეხსაცმელი და სველი წინდით და რამოდენიმე საათში შეიძლება საკმაოდ სერიოზული მოყინვა მივიღოთ. და ჯობია ამ დროს თოვლით დასრესვის მაგრად თბილადგილას გადავიყვანოთ, ხო? დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი ექიმი გუგა ქაშიბაძე. საინტერესო რჩევები მივიღეთ და იმედია გავითვალისწინებთ, ვიდრე სამთო სათხილამურო კურორტებზე წავალთ.